მე თვითონ ფორმალურად რესპუბლიკური პარტიის წევრი გავხდი 2007 წელს ასე დიდი ბევრი საპროტესტო აქციების წინ. თუმცა მე რასთავი მახსოვს, ყოველთვის ვიყავი ამ პარტიის გულშემატკივარი. ჯერ კიდევ 1978 წელს რომ გავიგე, ასე ბუნდოვნად რომ გავიგე, რომ რაღაც ეგეთი პარტია შექმნილა, რომელიც თურმე რაღაც დისიდენტური ორგანიზაციასავით არის და მერე რომ გავიგე რაღაც და მოგვიანებით თურმე დაუჭერიათ ეს ხალხი, აი მაშინ იდანც უკვე ვიყავი ამ პარტიის გულშემატკივარი. ლიბერალობა პრინციპში ხა ძალიან ისე ძალიან მარტივად რომ ვთქვა, ეს ნიშნავს იმ სამხედველობას, ოდესაც ადამიანი არის მთავარი პიროვნება, ამ მთავარი მისი უფლებებია, მთავარი და ამ კუთხით უყურებ ქვეყანაში მიმდინარე პროცესებს და საერთო საზოგადოებაში მიმდინარე პროცესებს. წინა პლანზე ყოველთვის აყენებ კონკრეტულ პიროვნებას, კონკრეტულ ადამიანს და არა რაღაცას ასეთ აბსტრაქტულ კატეგორიებს. ეს გამოარჩევდა ლიბერალიზმს, რომ აფრის ბევრი გაზომილება აქვს. დღეს ლიბერალიზმის ფუნდამენტურ პრინციპებს იზიარებს ალბათ მთელი მსოფლიო. თუმცა ჩვენ ქვეყანაში ბევრი რამ კვლავ რჩება ისეთი რამე გასაკეთებელი და მსოფლიოშიც, მაგრამ ჩვენთან განსაკუთრებით, რაც პრინციპში თუ გვინდა რომ ცივილიზებულ სახელმწიფოს შევდგეთ, აუცილებელი არის. აუცილებელი არის, სწორედ იგივე თქვა, დემოკრატია, რაც რეალურად არის ლიბერალიზმის ფუნდამენტური პრინციპის უმრავლესობის მართველობა უმცირესობების უფლებებით, ეს არის ლიბერალური დემოკრატია. აი ეს სახელმწიფო წყობა ის, რაც ჩვენ ქვეყანას შეესაბამება ყველაზე მეტად და რაც უზრუნველყოფს ჩვენი ქვეყნის წინსვლას. სხვანაირად ვერ მოხდება. 39 წელი საქართველოში ეს ძალიან ბევრია პარტიისთვის და ძალიან დიდი ხნის ისტორია აქვს. რესპუბლიკურ პარტიას ჰქონდა აღმავლობის პერიოდი, ჰქონდა ნაკლებად უფრო სასიამოვნო პერიოდის თავის ცხოვრებაში, მაგრამ ეს პარტია მუდმივად არის ახალგაზრდა. ახალგაზრდა არის იმ გაგებით, რომ მუდმივად არის განახლებაზე. განახლებაზე ორიენტირებული და ეხლაც გვაქვს საინტერესო პერიოდი, როცა პარტიაში არის სერიოზული განახლების ტალღა, როცა ძალიან ახალი თაობის პოლიტიკოსები უკვე ლიდერებად მოსული, როცა მოდის კიდე სხვა ახალი თაობის პოლიტიკოსები და დარწმუნებული ვარ, რესპუბლიკური პარტია იქნება სახელოვანი გამძლეველი ძველი ტრადიციისა, რასაც ქვია ადამიანის უფლებები, რასაც ქვია პროდასალური ორიენტაცია, რასაც ქვია ჩვენი ქვეყნის განვითარება, პროგრესი, აი აქ იქნება ავანგარდში ისევე როგორც იყო ყოველთვის.